ტიფლისის მთავარი მხარდამჭერია, ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015. სამშენებლო კომპანია დაგი წარმოგიდგენთ. ჩემულევან ბატონ სოროკინს ალბათ იცნობ. გრიგოლი და ამილახვარი მაგათია ყველაფერი. იარაღი თუ გვექნება. ყველა ერთად თუ დავისხებთ აჯანყებას. მუსის ჯარი კი არა, ვერაფერი არ გამოჩერებ ჩვენ. ბატონო მიშა, უნდა ცადეთ. თუ აქედან არ წახვალთ, შენ დას ვეღარასოდეს ნახავ. ბატონი არჩილ ორბელიანი ეთხოვს თქვენთან შეხვედრას. კვირას 22 საათზე. Tiplisi GDS-ზე.